დაელოდეთ მეგა შოუს. Ubrundebit ისევ კლიმატს და კლიმატთან დაკავშირებულ პრობლემას ამ დროისთვის აჭარაში მობილიზებულია სამაშველო სამსახურის სრული შემადგენლობა. რეგიონში ხუთბალიან შტორმსელიან. ცოტა ხნის წინ დასრულდა სპეციალური შტაბის ხდომა, რომელზეც მოსალოდნელ სტიქიასა და შესაძლო შედეგების სალიკვიდაციო სამუშაოებზე ემსჯელეს. თორნიკე კვერენჩხლაძე მუშაობს აჭარაში, სადაც მოსალოდნელი უამინდობის გამო საგანგებო რეჟიმზეა გადასული ყველა სათანადო სამსახური. Mă aflați aici, sănăpiro, zolze, vimcopebi, sadat, ramdeni, mesaci, mozrau, bauke, sahipato, iknebata, zvastan, mi-a hloba, sahipato, iknebata, adgan, tres, hutbalian, stormselo, debian. Stormze, sasa, obroce, igriba, premier-ministris, inițiativ, cehmili, specialuri, штаби, patum, șim, tauro, bisal, și sadat, ramdeni, mesaci, zganul, bașim, zgelobdeni, mase, tu rogorul, da, gamkla, obodnen, mosal, del sartres. Stoma, da, hlobit, nahivari, sadat, sin dasulda, da, hlobit, detalii, gaieres, mosal, delist, ormis, ce sahem. Me, minda, gitra, Da, ახლობი 11 ოჯახი ხელვაჩაურის რაიონიდან, ხელვაჩაურის რაიონის სხვადასხვა სოფლებიდან გადაყვანილია უსაფრთხო ადგილას, რადგან არსებობდა გარკვეული რისკი იმისა, რომ სტიქიის დროს და ძლიერი წვიმის დროს ჩამოწოლილიყო მეწყერი და ეს ოჯახები დაზიანებულიყვნენ. ამიტომ ისინი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა უსაფრთხო ადგილას გადაიყვანეს. Რაც შეეხება შტაბის ხდომას, მას ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. Ikneba khuti balis odenobish shtormi, ikneba 44-45 metri damshi kari da ikneba 100 mm naleki. Ano mobilizebulia srulad, qvela shesadamisi organo moxta randomime ojakhis gaqvana 10-11 ojakhis. Erti ojakhi iqo romelits ar datova tavis satsvarobelibina da aso tvkat ar dagurmorchi. Mașoalebim zadarian, ახლა ძალიან საინტერესოა თუ რას ამბობენ სინოპტიკოსები. Mati prognozi განსაკუთრებით საინტერესოა ასეთ სიტუაციაში. Ჩემი კოლეგა სოფიო ოხანაშვილი იმყოფება სინოპტიკოსებთან და თემას ახლა ის განაგზობს პირდაპირ ეთერში. Diahtornike, ჩვენ ვიმყოფებით ამ დროისთვის იმ ოთახში, სადაც ამინდის მოკლევადიანი, ანუ 1-დან 3 დღემდე პროგნოზი დგება. Სინოპტიკოსები ხვალ ვარაუდობენ მთელი ქვეყნის მასშტაბით ტემპერატურის კლებას დაახლოებით 10 გრადუსით აცივდება დასავლეთ საქართველოში. Სპეციალისტების განმარტებით მოსალოდნელია ძლიერი წვიმა და ასევე შტორმით, როგორც ჩვენ უკვე აღნიშნე, ასევე ჩვენთან საუბარში სინოპტიკოსები აღნიშნავენ, რომ ამინდის გაუარესების გამო არსებობს რისკი იმისა, რომ ზღვისპირა ქალაქებში დასახლებული პუნქტების დატბორვის საშიშროება გაჩნდეს. Სინოპტიკოსები ჩვენთან საუბარში იმასაც განმარტავენ, რომ დასავლეთ საქართველოში ტემპერატურის კლების გამო მაღალმთიან რეგიონებში შესაძლოა თოვლჭყაფიც იყოს მოსალოდნელი. ტემპერატურა დაიკლებს აღმოსავლეთ საქართველოში, განსაკუთრებით მის დასავლეთ რეგიონებში, თუმცა აქ ტემპერატურის კლება ისეთი მასშტაბური არ იქნება, როგორც ქვეყნის დასავლეთ ნაწილში. Chiar și pe cele de sâmbătă, să cartofii pe teritoriul zeci cel de bătut civil de noi o haris masivi, haris temperatura de gizgar malubașim petre daicles, cancelier de bătut sâmbătă ismi martule biscari, naleki musalodnelia zilieri, zogan zalian zilierit, să cam o saate și șase zile belia, știlom tian raion, și când se cuțe bătut sâmbătă să cartofii zece baies, trebuie ma tovși cadavides, este situație vii climatura de cadav credetat. Წლის წინაც დაიკვირვება და განსაკუთრებით სექტემბრის თვეში. Დაბალი ტემპერატურა და ნალექიანი ამინდი შენარჩუნდება სინოპტიკოსების ინფორმაციით. 24-ში და 25-ში ტემპერატურა მატებას დაიწყებს. 26-დან, რადგანაც ეს თემა ძალიან აქტუალურია და ძალიან აინტერესებს მოსახლეობას, ჩვენ შემოგთავაზებთ ახლა გრაფიკულად, თუ როგორი ტემპერატურაა მოსალოდნელი ხვალ მთელი ქვეყნის მასშტაბით.